ამერიკის საელჩოსა და პიონერ ფილმის ჯგუფის რამდენიმე წარმომადგენელი ზუგდიდის ცენტრალური ბიბლიოთეკის ამერიკულ კუთხეს უკვე მეორედ სტუმრობდა. მათი ვიზიტი ამჯერად იმ ფილმების განხილვას დაუკავშირდა, რომელიც გამოცხადებულ კონკურსზე ამერიკული კუთხის მკითხველმა ბავშვებმა უნდა წარადგინონ. Მეორედ ჩამოვიდი ზუგდიდში და ძალიან გამეხარდა, რომ ბავშვებმა ასეთი კარგი თემები დაგვახვედრეს და უკვე ზოგიერთი ფილმი გადაღებულიც არის. რასაკვირველია, ცოტა ფინალი აკლია. ჩვენ მივეცით შენიშვნები, რჩევები, რასაც იმედია გაითვალისწინებენ და წარდგებიან ფესტივალზე, რომელიც გაიხსნება 1 ივნის თბილისში. კონკურსზე მოზარდები თავიანთ გადაღებულ ფილმს გაიტანენ. ამ ეტაპზე ზუგდიდიდან ყველაზე მეტი ფილმია წარმოდგენილი, თუმცა ეს არ არის საბოლოო სია და ახალგაზრდები ჯერ კიდევ მუშაობენ აქტუალურ თემებზე. ამერიკის საელჩოს მიერ გამოცხადდა ფილმების გადაღების კონკურსი, სადაც მონაწილეობა მიიღეს ამერიკული კუთხის მკითხველმა ბავშვებმა. ასევე მინდა განაცხადო, რომ შეუძლია ნებისმიერ ბავშვს მოვიდეს ჩვენთან, მოგვაწოდოს თავიანთი იდეები და მიიღოს მონაწილეობა ამ კონკურსში. Титул ჯგუფში სამი მოსწავლეა, მათი ასაკი 12-დან 18 წლამდე განისაზღვრება. გამარჯვებული ჯგუფი კი მიწვეული იქნება თბილისში, სადაც სპეციალური პრიზები დაჯილდოვდება. ხოლო შერჩეული საუკეთესო ფილმები საელჩოს Facebook-ის გვერდზე დაიდება.